ფიქრობ, რომ ბიზნესს მხოლოდ სოციალური ქსელი ყოფნის? არა და არა. ის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მხოლოდ მომხმარებელთან მისასვლელი არხია. მაგრამ თუ გაქვს ვებსაიტი, ის შენი ციფრული სახლია, შენი ტერიტორია, შენი წესები, შენი ბრენდი. ის თავიდანვე უნდა გქონდეს. სოციალურ ქსელში ალგორითმი წყვეტს, ვინ გნახავს, რა შეგიძლია მისი წესებით და რა არა. ვებსაიტზე კი შენ წყვეტ, რას ნახავს მომხმარებელი და გაქვს შესაძლებლობა მართო მისი ქცევა. თუ გინდა შენი ბრენდის შექმნა, ბიზნესის სტაბილურობა და მასშტაბირება, ვებსაიტი თავიდანვე უნდა გქონდეს. სისტემა მუშაობს ასე: სოციალური ქსელი მოგიყვანს დამატებით მომხმარებელს, შენ გადაამისამართებ შენს ვებსაიტზე და იქ კარგი გაგებით, შენს ციფრულ ლაბირინთებში გაატარებ. საბოლოოდ ვებსაიტი მას კლიენტად გადააქცევს. შენი ვებსაიტი მუდმივად უნდა ვითარდებოდეს ამ მიმართულებით. შენი ბიზნესი მხოლოდ სოციალურ ქსელში ცხოვრობს, თუ საკუთარი ციფრული სახლიც აქვს. მოიწერე ამის შესახებ. თუ გადაწყვიტავ საიტის შექმნას, გახსოვდეს, ყველაფერი იწყება სწორი დომენით.